იბატონო, როგორ ხარ? ჯერ გითხარი, მაგით დაიწყე. ალექსა როგორ ხარ და შე როგორ ხარ? მე კარგად ვარ. არ თქვა ოღონდის, ის არ თქვა როგორ გიძიძეთ ამან კითხა, იმიტომ რომ მე ჩაირთვება და დაიწყებს პასუხების გაცემას. აა, კაი, ნაკია როგორ? კარგად, მადლობა, მე ძალიან კარგად. ეხა შენი ამბები რო იქნება კარგი, უფრო კარგად ვიქნები. ხო, ну, მოკლედ დავიწყებ მოდი კარგი ამბით. აჰა. ისეთი. ну, გუშინ პრეზენტაცია იყო OnePlus-ის ახალი ტელეფონების სერიის და დაანონსდა ორი ტელეფონი OnePlus 7T და OnePlus 7T Pro. და ხო, ამ ტელეფონებს ექნება ორი ესეთი 91-იანი მონიტორი, ეკრანი უფრო რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან ძალიან კარგი გამოსახულება ექნება, იქნება უფრო snappy და უფრო gluey, ესე რომ ვთქვა, ყველანაირი ვიდეო გამოსახულებაზე. ანუ უფრო snappy განახლების სიხშირე აქვს ეკრანს და ამის გამო უფრო უკეთესად ჩანს ყველაფერი, რაც ეკრანზე ხდება. ანუ ჩაოლებრივ ტელეფონებს და მონიტორებს ერთად 61-იანი ეკრანი აქვს ხოლმე და ამიტომაც 90Hz-ი ბევრად უფრო ამას გამოსახულებას გვაძლევს. უფრო გრძნობას გვაძლევს, რომ უკეთესი გამოსახულება არის, იმიტომ რომ განახლება უფრო მეტია. ხო, რა შეეხება ჩვენ ტელეფონებს, ორივე ტელეფონი არის ორნავი upgrade-ი მათი წინამორბედებისგან, OnePlus 7 და OnePlus 7 Pro-სგან. ორივე ექნება Qualcomm-ისგან ახალი პროცესორი Snapdragon 855 Plus, რომელიც უფრო მძლავრი არის ვიდრე 855 უბრალოდ და შემძაღლებს ახლა დაუარდეთ. ხო, ну, მოკლედ კამერებს upgrade-ი არის პატარა, ორივე სამატებული ტელეფოტო ლინზა, რომელიც უფრო უკეთესად უფრო უკეთესი ლინზით აღჭურვილი, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ არის 3G ოპტიკური ზუმით უკვე 2G მაგივრად და დამატებული აქვს უკეთესი ლაზერული დამიზნება, ესე რომ ვთქვათ. ხო. კიდევ OnePlus 7 Pro-ს დაემატება 12GB-იანი ოპერატიული მეხსიერებით McLaren Edition-ი, რომელიც გააკეთეს ანუ კომპანია McLaren-თან ერთად და უფრო ვიზუალურად იქნება უფრო სხვანაირი, რაღაც უფრო მანქანისებური იქნება და მოკლედ რაღაც სასწაული იქნება, მოკლედ რომ თქვა, იმიტომ ყოველ წელს McLaren Edition-ს აკეთებენ ხოლმე და ჩაოლებრივ OnePlus-ების ტელეფონებთან შედარებით ბევრად უფრო ლამაზი დიზაინისაა და ცოტათი უფრო მძლავრი არის ვიდრე ჩაოლებრივი OnePlus-ები ხოლმე. ხო, ორივე ტელეფონი იქნება პირველი ტელეფონები, რომელიც Android 10-ის ბაზაზე იქნება, ოფიციალურად რომელიც გამოდის გაყიდვაში Android 10-ითვე და არა Android 10-ზე upgrade დაჭერდა, განახლება არ დაჭერდება და ну, მოკლედ, რა ვიცი, შვენიერი ძალიან კარგი ამბავი. ესეთი უწუნოა, არაფერი, ანუ რაღაცა იდეალური რაღაცაზე ლაპარაკობ, მე მგონია, რომ ფრთებიც აქვს. OnePlus-ის ტელეფონები ძირითადად არის ხოლმე, უბრალოდ OnePlus-მა სახელი გაითქვა როგორც flagship killer-მა, რა, ანუ ფლაგმანების მკვლელი, იმიტომ რომ აკეთებდნენ იმ იგივე ტელეფონებს, ცოტათი უფრო უკეთეს კიდევ, ვიდრე სხვა კომპანიები, ოღონდ იმის ნახევარფასად, რასაც სხვა კომპანიები. საქართველოში ბევრ ადამიანს, საქართველოში არის, ანუ ჩაულებრივად მოხმარებაში, ანუ ბევრ შენ ნაცნობს აქვს? ანუ თემატიკებს კი აქვს, მაგრამ დეფიციტი არის იმის გამო, რომ ნაკლებად შემოდის ხოლმე მხოლოდ ერთი მაღაზია არის, რომელიც ყიდის ხოლმე OnePlus-ის ტელეფონებს და დანარჩენები უბრალოდ იგნორს უკეთებენ აი ამ ულამაზეს ტელეფონს ხოლმე, რატომღაც არ ვიცი. მაგრამ ნუ არა ინფორმირებულობის გამო თუ რა ვიცი. ანუ ხო, ხალხს არ ვიცი ხოლმე OnePlus-ის შესახებ ძირითადად, იმიტომ რომ ანუ მეც არ ვიცოდი ნამდვილად. Samsung-ი არის, Apple-ი არის და Huawei-ი არის. ჯერ Xiaomi-ს ძირითადად მიიღო ხალხმა. და OnePlus-ის სახელის გაგებაზე ეგ რა ტელეფონია, უფრო მეტად მესმის ხოლმე, ვიდრე არა და კაი ტელეფონია, ხო? არა და ჩემი აზრით ბაზარზე საუკეთესო Android მოწყობილობა არის დღეისათვის OnePlus-ის ტელეფონები, OnePlus 7 Pro უბრალოდ იყო აქამდე ჩემი აზრით საუკეთესო ტელეფონი და ეხლა OnePlus 7T Pro. რა საფასო იმაშია, ანუ ასე ვთქვათ, პირობით. მოდი მაგალითად აი ეხლა ვიცი. OnePlus 7T არის ბიუჯეტური ვარიანტი, ესე რომ ვთქვათ, უფრო იმიტომ რომ არის მხოლოდ $600 ბაზარზე. აჰა. ანუ $600 იგივე ფლაგმან ტელეფონს, რომელიც ღირს ხოლმე $1000-$1100. და OnePlus 7T Pro ღირს $750. ანუ რაც ისე და ისე ძალიან იაფი არის ესეთი ტელეფონისთვის. უბრალოდ ესეთი ეკრანი მეორე სხვას არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ Samsung-ია და რომელიც ამის ეკრანებსაც. Samsung-ის არიკენებს თვითონ თავისი პროდუქტში ესეთ კარგი ხარისხის ეკრანს, რაც ძალიან სასაცილო არის და დაუკვირველია ჩემთვის რატომ. გასაგებია. კი ბატონო, მოკლედ
აკ თამარი გეუბნება რომ თქვენი ხმა აღარ გავიგოა ეს იმას ნიშნავს რომ დღეს მაინცდამაინც დიდი არჩევანი აღარ გვაქვს თემების უნდა შევწყვიტოთ დისკუსია და რაღაცა ამბავი რომელიც ქონდა და ვერით მე და ხვანხვალე ფეხა ერთ ადგილას რა ვიცი თუ კიდე გითხარი უცებ აი ერთ წამში უცებ პრობლემა მაშინ დაიწყო ესეთი მოძრაობა ბოიკოტ ბლიზარდ ანუ ბლიზარდი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თამაშების მწარმოებელი კომპანია რომელმაც შექმნა World of Warcraft და Diablo და კიდევ ბევრი ესეთი კარგი თამაში რომლებიც უკვე 20-30 წელია უკვე ყველა სახლში არის და ყველა მისის რა არის მაგრამ ბლიზარდმა ანუ მოკლედ რა დააფაქრა ყველაფერი რა სამდენი ხნის განმავლობაში უკეთებია და მოხდა ერთი რაღაცა ტურნირზე მათივე თამაშის ჰარდკორის ტურნირზე სადაც გამარჯვებული მოთამაშე ბლიცჩუნგი გამოვიდა სიტყვით და თქვა რომ ჰონგ-კონგის პროტესტებს დაუჭირა მხარი. აჰა. სერიოზული ამბავი, კი როგორ არის? ხო და ნუ მოკლედ ბლიზარდმა ამის გამო ამ მოთამაშეს ბანი დაადო, წაართო ყველანაირი მოგება, რაც ამ ტურნირზე ქონდა და ერთი წლის განმავლობაში აუკრძალა ნებისმიერ ტურნირზე მონაწილეობის მიიღება. ხო და რატომღაც რატო იფიქრეს ბლიზარდმა რომ ეს ისე ძალიან მარტივად ჩაივლი და არ ვიცი და მთლიანად კომიუნიტი არ ამხოლოდ ჰარდკორის მოთამაშეების არამედ მთელი მსოფლიოს ყველა თამაშების ანუ მოთამაშეები ადგნენ და დაიწყეს კამპანია ბოიკოტ ბლიზარდ ყველა თამაშს შლიან და ბლიზარდისა ყველანაირ საბსკრიფშენებს აუქმნებენ და თავებენ ბლიზარდს ესე ხახამს სერიოზული ამბავი არის მეც ვერცები ამას და ამ ამბავს და დემონსტრაციულად შლი ბლიზარდის აპლიკაციებს ყველანაირ მათ თამაში და ნახვამდის ოზი მართლაც ამბავს მანამდე იქნება ეს პოზიციაში მაინც მოიხსნა ოზი ძალიან დიდი მადლობა სწორია სწორი პოზიციაა და წარმატებები შენ მადლობა დიდი ოზი ამ ამბებისთვის